შინაგან საქმეთა სამინისტროს სხვადასხვა დეპარტამენტის და საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებმა ცენტრალური საარჩევნო კომისიის მიერ არჩევნების უსაფრთხოების საკითხებზე ორგანიზებულ ორდღიან ტრენინგში მიიღეს მონაწილეობა. სწავლება ცესკოს თავმჯდომარემ თამარ ჟვანიამ და საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის პროექტის ხელმძღვანელმა ნერბან ნისიჩმა გახსნეს საარჩევნო ადმინისტრაციამ ტრენინგი არჩევნები და უსაფრთხოება საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდთან თანამშრომლობით და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროსთან პარტნიორობით განახორციელა. ტრენინგის მონაწილეებმა არჩევნების ჭრილში კონფლიქტები და მათი გადაჭრის გზები, ასევე დაცულობის უზრუნველყოფის საკითხები განიხილეს. სწავლება საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის აზია-წყნარი ოკეანის რეგიონულმა დირექტორმა ვასუ ჰომანიმ ჩაატარა, რომელიც 2001 წლიდან დღემდე საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდში სხვადასხვა პროექტს ხელმძღვანელობს და საარჩევნო უსაფრთხოების საკითხებში წამყვანი ექსპერტია. საერთაშორისო ექსპერტი ამ საკითხებთან დაკავშირებით არჩევნების და უსაფრთხოების თემებზე ორდღიან ტრენინგს ჩაუტარებს, როგორც საარჩევნო ადმინისტრაციის წარმომადგენლებს, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლებს. აქ ცალსახად აღსანიშნავია ის მხარდაჭერა და თანამშრომლობა, რომელიც არსებობს ამ შემთხვევაში საარჩევნო ადმინისტრაციას და შინაგან საქმეთა სამინისტროს შორის ერთობლივი მხარდაჭერა ამ თემის, ვინაიდან არჩევნები და უსაფრთხოება, ეს არის მნიშვნელოვანი საარჩევნო პროცესებში შესაძლო კონფლიქტების მოგვარების გზებზე საუბარი და რა თქმა უნდა იმშვიდობიანი და დაცული გარემოს ხელშეწყობა, რომელიც სჭირდება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებას. მიღებულ ცოდნა შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები გაუზიარებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს მოსამსახურეებს, რათა ეფექტური როლი შეასრულოს არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარებისათვის.